და რა თქმა უნდა ივანიშვილი არა ივანიშვილი არ არის ხორობს რუსეთში მას არა აქვს ანგარიშები უმეტესობა მას აქვს დასავლეთში ამიტომ ივანიშვილი გაცილებით მოწყვლადია თუ შეიძლება ასე ითქვას ვიდრე რუსი ოლიგარქი იმიტომ რომ რუსმა ოლიგარქებმა რაღაცები დაკარგეს ეგ იახტები და რაღაცები მაგრამ თელია და ზოგი ხონება უკან დაბრუნდა და შეეგუა ეს რუსი ოლიგარქი რომ 20-30 წელიწადი ის ვერ ნახავს ვერც ევროპას და ძველ ასე ვთქვათ ცივილიზებულ ბიზნესში ვერ დაბრუნდება და ის უკვე რუსული დიდი ბაზრის მეთუმეტეს საკუთრებები რუსეთში აქვს ივანიშვილის სისუსტე ის არის რომ მას თავისი კაპიტალი აქვს დაგროვილი და ჩადებული დასავლეთის კომპანიებში დასავლურ აქციებში და თავისი უძრავი ქონება მას აქვს სადღაც რა თქმა უნდა რუსეთშიც რაღაცა ექნება მაგრამ აქვს საქართველოში ამიტომ ივანიშვილი ვერ არის დაცული როგორც რუსი ასე თქვა ოლიგარქი პირიქით უარეს მდგომარეობაში ჩავარდება თუ კი ის ფიზიკურად ასე ვთქვათ ფიზიკური სანქციების ან საბიძო შეზღუდვების გარდა ფინანსურ სანქციებში მოექცევა არა მარტო ივანიშვილი არამედ ნებისმიერი სხვა როდესაც საუბრობ ფინანსურ სანქციებზე ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე მოდელი გაემეორა დღეს ევროკავშირმა რაც ანუ რუსულ ამ ოფშორების კანონს იმ შემთხვევაში აქვს მხოლოდ აზრი თუ კი არ გასანქცირებენ თუ განსაკუთრებენ აზრს კარგად. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უკვე ანგარიშორება და სხვა ასე ვთქვათ პროცესები ჩერდება და სანქციები კატასტროფულად აისახება მის არა მარტო ივანიშვილზე, არამედ მასთან დაკავშირებულ აფილირებულ პირებზე, რუხაძეზე, რომელთანაც თელ საქართველოს ცემენტის ბიზნესი ერთად აქვს ტელეკომპანია იმედის მსაკუთრე, იქ მეტალურგიულ ქარხანას ფლობენ, აგერ ლიბერტი ბანკი და ასე შემდეგ. ანუ აქ სანქციები მომიჯნავენ მასთან დაკავშირებულ პირებსაც ახება. და როდესაც ამერიკელები ამბობენ რომ ჩვენ კონგრესშია მეგობარი აქტით ვიხილავთ ქვეყნისადმი დახმარების შეწყვეტის საკითხსაც. ანუ ფინანსური სანქცია არის ორი. ერთი პერსონალური სანქციები, რომელიც დაემუქრება ქართულოს ნებისმიერ ასე თქვა გარემოცვას და მეორე სამწუხაროდ ქვეყანას იქ ობრაიანის საუბარში 320 მილიონი ახსენეს საქართველოსათვის გამოსაყოფი თანხა ბიუჯეტიდან თავდაცვისა და სხვა საჭიროებისათვის. დღეს აგერ ევროკავშირის სანქციებში როგორ წერია, პირველი ეტაპი იქნება ასევე საბიზო შეზღუდვები და ასე შემდეგ. მერე ქვეყნისადმი, ანუ უკვე ფინანსური დახმარების ასე ვთქვათ შეწყვეტა, ოღონდ იქ ასეთი მნიშვნელობა რომ ფულს მაინც მივცემთ, ოღონდ თავრობას არ მივცემთ. არასამთავრობო სექტორს და სამოქალაქო საზოგადოებებს და რა თქმა უნდა იმის გამო რომ აგენტები არიან და მე ამ ფულს გადმორიცხოსაც კიდე როგორ დააждებიან ამ ფულს კაცმა არის ის მაგრამ ყოველ შემთხვევაში განცხადება ასეთი იყო რომ თავრობისათვის მისაცემ ფულს ჩვენ შევზღუდავთ უკვე ამერიკის სანქციისა და ევროკავშირის სანქციის დუბლირება ხდება თავრობისათვის მისაცემი ფული ნიშნავს რომ ჩვენ ძალიან ბევრ პროექტებს ვერ განახორციელებთ ანუ მოქალაქეები ზიანდება და ბოლოს მესამე განცხადება ეს იყო ძალიან ასეთი ნათქვამი რომ თუ არჩევნებს გააყალბებენ ფაქტობრივად ქვეყანა იქნება იზოლირებული დასავლეთისაგან შეჭერდება ჯერ 9-ზეა საუბარი ვიზა ასე თქვა თავისუფალი მიმოსვლის რეჟიმი ოღონდ იქ იყო ასე საუბარი ჩინოვნიკოვისთვის შევაჩეროთ თუ მთელი ქვეყნისათვის და ასეთი მინიშნება თუ არჩევნები პატიოსთან ჩატარდა დაუშვათ რაც არ მოხდება და ხალხმა ქართული ოსტებაში დატოვა ხელისუფლებაში მაშინ ამომრჩეული პასუხებს გებელია მის მიერ მოყვანილი ხელისუფლების ასე ვთქვათ შედეგებზე და ვიზა ლიბერალიზაცია თავისუფალი ვაჭრობა და ყველაფერი გაჩერდება იმის გამო რომ ეს ხელისუფლება აირჩიე რომლის წინააღმდეგ ევროპული და ამერიკული სანქციები წინას არ არის ანონსირებული მაგრამ შეუძლებელია დღევანდელი მოწმობილობით ქუჩის აქციებით გამოკითხვებით დაახლოებით 60%-ს არ უნდა ქართული ოცნება, ამიტომ ქართული ოცნებაში, ოცნების ხელისუფლებაში და დატოვების ერთი სამართლებრივი ბერკეტი არის 5%-იანი ბარიერი და ამ ბარიერით მიღებულ ასე ვთქვათ ფორას, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, თუ გამოიყენებს ქართული ოცნება ოპოზიცია იქნება დამნაშავე, რომელმაც ვერ დაალაგა 5%-იანი ბარიერის საპირწონე კონსტრუქცია. მაგრამ მეორე ეს არის გაყალბება. გაყალბება და ძალადობა გაცილებით მეტია ახლა. ასეთი აშკარა ქუჩებში ადამიანის ზემა სახლებთან დადარაჯება, ღია შანტაჟი და თანაც გაყალბების მექანიზმების შექმნა, აგერ ვეტორო დაადო სალომე ზურაბიშვილმა იგივე საარჩევნო კანონს და ასე შემდეგ. ამიტომ გაყალბებისას უბედურებაში ჩავარდება ქართული ოცნება. სანატრელი გაუხდება ბიზნესმენებში სანქციები. ოღონდ სამწუხაროდ ბუნებრივია რომ ქვეყანა მოექცევა აი ამ ტურბულენტურ პროცესში. ასე რომ
ეს 4 თვე არის ისტორიული თვე ქვეყნისათვის. ცდილობს ახლა ეგრეთ წოდებული ეგზიტის მონახვას, ანუ ლაპარაკობს დასავლეთთან. ჩვენ ვიცით რომ ობრაიანს არ შეხვდა, ხო, ჩამოსულს და რაღაცნაირად ეს ითარგმნება და რაღაც იფუთება ვითომ რაღაც სუვერენიტეტს იცავს და ვითომ რაღაცა ეს ცალფეხზე თორფეხზე რაღაცა. არეგონა მას. არეგონა. მას მან ცდილობს ახლა აი ის საუბრობს რა, აი თუნდა საუბრობდეს ესეთ ამ თემაზე, იმისთვის რომ გადაერჩინოს თავი, ანუ მისი გადარჩენა ახლა რაშია. მე ისის არ ამგონია რომ მას ისპრობდეს სრულად ინფორმაციას. იმდენად უსუსური და იმდენად არარაობა სხვა რა ვერ ვიტყვი ადამიანები ყავს მართლობაში რომ შესაძლებელია სურათის ზუსტ აღწერასაც კი არეუბნებიან. აი რომ მივიდეს და კობახიძე ან ღარიბაშვილი რომ მოუყვეს მთელი ასე ვთქვათ ის ტრაგიკული ბედი რაც მას ელის და რასაც ეუბნებიან. მიდიან და ენა მეაქვს სხვანაირად. აი, აი ხო. ეს შეიძლება ჯერა. კი, და ამ შეთქმულების თეორიის ასე თქვა, ჩარჩოდან ესენი ვერ გადიან. აგერ კობახეზემ რა გააკეთა? იმ კაცმა უთხრა, რა იმ ერთადერთი უნგრელი ყავდა მეგობარი, რა გვარიყო ოლივერ ვარჰეი და ასე უთხრა რომ რადგან და ეხლა ესა მეგობულად გირჩევ აგერ ქუჩაში 100,000 კაცი გამოდის. ხო ხედავ რა მოხდა სლოვაკიაში? ვიღაც გიჟი გამოვიდა იარაღი ესოლა იმან დაქვია მწერალი და რადგან და ეს მივიდა ბიზნესთან და უთხრა ბატონო ბიზნესო ასე მითხრაო მეო ესაო თქვენ გაიზიარებთ იმის ბედსო დაქვია ამ ფიცოს ბედს გაიზიარებთ. ანუ მეგობრული რჩევა და მახინჯებულად მიუტანა შეთქმულების თეორიის ასე ვთქვათ ფარგლებში ჩამოყალიბებული ასე თუ იდეა. როგორც მის ახო ბილოშვილის გამოყენებაზე ასე ჩანს. ხო, ნუ რა თქმა უნდა. ეხლა რასაც ამბობ დინო არის თუ არა ივანიშვილის მხრიდან ცდილობა რომ რაღაც ასე ვთქვათ პროცესი შეაჩეროს რაც უახლოვდება ეს ყულფი მის თავზე დამოკლეს მახლივით რომ ადევს რა თქმა უნდა იმის გაგზავნა საწყლად რო იყო ბერლინში ხო დაბამცირებლად იყო კანცელარიის ვებგვერდზე ვერატვირთეს ფოტო სადაც 76 ქვეყნის წარმომადგენელს რომელმესთან ხელი ქონდა ჩამორთმეული. აი ასეთ რაღაცა გინახიათ? ხელი არ ჩამოურთმევია. კი, მართლა არ ქონდა. არა, ერთი ფოტო არ არის მისი ხელი ჩამორთმეს, ოდესაც აგერ ჩამორთმევა გერდა მაკრონი გადაეხვია და ქართულად ასე თქვა მიესალმა ზალმეზურაბიშვილს და ხელნა კოცნა იყო იმაში აგერ შვეიცარიაში. ხელ ჩამოურთმეველი მეორე კუთხეში დააყენეს. ჯერ ერთი პრემიერ-მინისტრია. იქ პირველი პირები არ იყო ბერლინში მეური წარმოდგენილი და არც აქ იყო ამაში შვეიცარიაში 90-დან იქ საგარეო საქმეთა მინისტრები იყო და რაღაც დეპარტამენტის დონეზე ეს პრემიერ-მინისტრი პროტოკოლურად დააყენეს კუთხეში. ახლა მის გვერდით სათავლებენი კაცი რო იყო რომ ნახოთ გუგში, ნახეთ ვინ არის, შეიძლება იყოს ჩეხეთის რომელიღაც დეპარტამენტის უფროსი ან საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე. თავარია რომ იმ ფოტოზე იყო ბატონო რომან, მაგრამ მან კიდევ ბევრი უბედურება სხვა რამე იყო თორემ. ამიტომ რა თქმა უნდა, ნუ ბიზნესში ახლა 200 შუა არის, ერთი არის 4 თვე და არჩენები რომელიც მისთვის სასოციო მნიშვნელობის არის და მეორე არის ის რომ სანქციები უახლოვდება. ამიტომ ის ეს კომპლექსურობა მას ესმის რაღაცა მაქინატორ დონეზე რაღაცნაირად აი მომგვარებლის დონეზე სრულის სურათის ახმა შეიძლება კარგი ჩევლები და ადამიანები რომლებიც გაბედავენ მასთან რეალური ვითარების აღწერას მას გარემოცვა ხო არ აყავს ფაქტობრივად გარემოცვა არ აყავს აი დეკლასირებულია პოლიტიკური ფიგურები ხო მას არ აყავს ამიტომ ბუნებრივია, როდესაც რაღაცა მიუახლოვდა და მან იცის ახლა მithumetes სანქციების საკითხი და ამ ოფშორებზე კაუნს არ მიიღებდა რომ თადარიგებს არ იჭერდეს და ადეთუგიანის გაიგებს და გაგებული აქვს რომ ძალიან ძიმე ასე ვთქვათ საფრთხეში იმყოფება.